Am un pasac sau țar istoria, es un baniaris, zusta, rodisa, țera, când gama țelă, bă, mă s-a zugat de bani, da, aici, cum ușa oba, când că mi-s nabici, nabici, mi-s de da, es un bani, da, chico, vin me, zote, ni de ce am o sumi, romni s-a chemi s-a întâmplat o darvici, magra mi-a și mi-a zis lui Aisar Varseno, imitor un pirveli, tatăl mi-a zis clasi, am un bani și gaxna mamă. Şemdeg, atas hras, otstats hramegi tsmidan, is skola nel-nela, vitardeboda, da şemdeg is sashualo, 18-lidan gadagetsda. 18-lidi, faktikulad, ukve akhal skolashi stavloda. Tu datskhebiti ganatslebis bavshvebi, stavlobnen svadasva ujakhebshi, da ujakhebshi iqo ganatsilebuli, am periodshi, გადაწყვიტეს ხელმძღვანელმა, სკოლის ხელმძღვანელმა შალიკო კვარაცხელია და უფრო ადრე გრიშა კვარაცხელია, რომ აქ აშენებულიყო სკოლა. პირველად გრიშა კვარაცხელიას მეთაურობით, რომელმაც მე კაცი ესე მე მეცნიერკასთა კომისიას ვიძახი, იმიტომ რომ კომისია ჩამოყალიბდა, რომელმაც იმუშავა იმისათვის, რომ აქ ამ ადგილზე აშენებულიყო პირველი ფიზიკური სკოლა. Romelic sunt hudi, o te-a hisaga și gheru. Magra, iscova, a fost la samul de puță, dai tu a ca o cuel, vitare mașii. Magra, când zi s-a interesat faptul că is, rom am scola de amparuma, dați că vin scola de amparuma, vata cu arățelia. Romelic a iam dros, raionii schemzoarul la dos, moblenii, patronii șalicos, Patru șarul Costanța, domnul școlii directorii comisii, Zaliscului, Damasta, Ertat, Ahali, Scola, Așetă, Ții, Scola, să dați mei, Momiția, directora, Dușa, Oba. Scola, Romelis, Rez, pe Agar Arsevus, da, Scola, Ceanăr, Slager, Arăciu, pe Zilma, Scola. Es, Scola, Vașuro, Ivos, Kvenic, Insus, Arma, Devisații, dar imi urmați, pe el, la Piro, Vaga, cu eșecul, Devisații, რომ ცობის მწერალები დაიწყო. ამ სკოლას უამრავი მამული შვილი აღუზრდია და მე დარწმუნებული ვარ, რომ თქვენც მათ ღირსეულებს რიცხვში ავსებთ და ღირსეულ ადამიანთა რიგებში ჩადგებით. ჩვენ სკოლას ყავს ახლა მოკლე ისტორია მინდა მოგიყვეთ, თუ როგორ ჩამოყალიბდა, ესე იგი როგორ გაიცნა ეს სკოლა აქ და უფრო სწორედ როგორ აშენდა, როგორ მივედით აქამდე. Მე მახსოვს, ეხლახან წერდა თავის ფეისბუქზე გვერდზე ჩემი სკოლა დამთავრებული გიორგი შანავა, ის იყო ანაკლიაში ბანაკში და ჯეჯელავასთან, რომელიც მინისტრი იყო იმ პერიოდში, განათლების ჩამოუსული იყო და თხოვა, რომ ათო ჩვენო მოსწავლეებსო, თუ შეიძლება აგუშენეთ ახალი და კარგი სკოლაო. მახსენდება ასევე მესამე კლასები, ლუკა ფიფია, რომელიც დღეს არის მეცხრე კლასები, ვლაქერნევაზე ჩამოსულ, მაშინ და პრემიერ მინისტრს, თქვენ წარმოიდგინეთ, ბავშვმა წერილი დაწერა, ქათამელი რა გავსვენდეს თქვენ და მიაწოდა თურმე, რომ მინდა ვისწავლო, მე და ჩემმა კლასელებმა მინდა ვისწავლოთ მაღალ, კომფორტულ, მაღალ ტექნოლოგიურ სკოლაში. და ესე ნელ-ნელა მიდიოდა ეს ყველაფერი წელი და მე დარწმუნებული ვარ. მე თვითონაც შევხედი ამ სიტუაციას, რომ აი როდესაც ადამიანი რაღაცას იწყებს, და როდესაც შეურყევლად მიდის მიზნისკენ, შედეგი ნელ-ნელა უახლოვდება მას. და ზუსტად ეს იყო, როდესაც ერთშველია დღეს სკოლაში მათონი აწუგე განსვენებული ვალერი ჭანტურია გამოგვეცხადა და დაიწყო საუბარი იმაზე, რომ ამ სკოლას უნდა ქცეოდა ვახტანგ კვარაცხელიას სახელი. ვახტანგ კვარაცხელიას სახელის დაქმევა ეს იყო იმ პერიოდში წარმოუდგენელი რა, იმიტომ რომ ჯერ ერთი 20 წელი უნდა იყოს გასული ამ ადამიანის გარდაცვალებიდან, რომ მისი სახელი ესე ღირსშესანიშნავად ამ სკოლას ამ ქუჩაზე წოდოს, მაგრამ ბატონ ვახტანგს ჰქონდა იმხელა დამსახურება, როდესაც პირველი მრავალპარტიული არჩევნები ჩატარდა საქართველოში, ერთ-ერთი ფუძემდებელი ამის თვითონ ბატონი ვახტანგი მზადდებოდა და ბატონმა ვალერიმ უდიდესი ძალისხმევით მიაღწია იმას, რომ სკოლას დაერქვა ვახტანგ კვარაცხელიას სახელი. და აქვე ბატონმა ესეთი ვალერიმ დადო ესეთი პირობა, რომ ამ ადგილზე აშენდება ესეთი სკოლა, რომელიც თბილისის გიმნაზიას ახლავს. და თქვენ ხედავთ, ეს ყველაფერი დღეს უკვე
მქონე პედაგოგები ხავთ თქვენ და ესეც მართლა რომ
Martularum ძალიან დიდს ნიშნავდა, martularum დასაფასებელია და martularum მისასალმებელია და მოსალოდია თქვენთვის. Მადლობა თქვენ თვითონ თქვენგანს. Ყოველდღიურ სწავლაში არიან და ყოველდღიურ კარიერულ ზრდაში არიან. Რაც არ აკმაყოფილებთ ქვედა იერარქიული დგომა, სულ მაღლა და მაღლა ზემოთ და ზემოთ მიირწევენ ისევ და ისევ თქვენი შვილების წარმატებისთვის. Მე ვიცი ეს პედაგოგები რომ არ ყოფილა ისეთ წინა სტატუსი, წინა წარმატება ლამაზად და კბილად არეგემოთ და ისე ყოფილიყვნენ მეორე, მესამე საფეხურზე. იერარქიულად იარეს წარმატებისკენ და მიაღწიეს მაღალ მწვერვალს. Მადლობა კიდევ ერთხელ ამათ, მადლობა მშობლებს, გისურვებ წარმატებებს და მართლა ამ თანამედროვე სკოლაში, თანამედროვე მაღალი აზროვნების საუკეთესო ახალგაზრდები დაზრდილიყვნენ და კიდევ ერთხელ გილოცავთ. Მადლობა ყველაფრისთვის. Ყველა წარმატებული დახარებული უნდა იყოს დღევანდელი ღონისძიებით. Ება მიბოძეთ პირველ რიგში პირველ კლასელი სეკრეტარი, რომელიც საქარია წარმოდგენილი, მოგილოცოთ დღევანდელი დღე. Ეს თქვენი ცხოვრების პირველი ნაბიჯია, რომელიც ყველაზე უფრო დასამახსოვრებელია. Წარმატებით ყოფილიყავით. Მე მინდა რამოდენიმე ისე მოვიგოთ მომენტები. Დარწმუნებული ვარ, რომ ამ სკოლაში ახლდილი პატარები იქნებიან წარმატებული ინჟინრები, უზენაესი საბჭოს დეპუტატები, წარმატებული სპორტსმენები, წარმატებული პედაგოგები, იმიტომ რომ არის წინამძღვრები იმისა, რომ ის ადამიანი, რომელიც ამ სკოლაში სწავლობდა, ბატონი ვახტანგ ვარასხელია იყო სახელმწიფო მოღვაწე. Წარმატებული ადამიანი და რა შემთხვევითია ის, რომ ამ სკოლას მის სახელი მიენიჭა. Მადლობა იმისათვის, რომ ამ სკოლას ვახტანგის უკვდავ სახელმწიფო სახელი მიენიჭა. Ახლა ზოგიერთი მომენტი, რომელიც შეიძლება თქვენ არ იცოდეთ. Თავიდან, როდესაც დაიწყო საუბარი ამ სკოლის წინსვლაზე, პირველ ეტაპზე იყო გათვალისწინებული ამ სკოლას, ადრინდელ სკოლას რეაბილიტაცია ჩატარებოდა. უდიდესი დამსახურებაა პირველ რიგში სახელის მინიჭებასთან დაკავშირებით ათ გაწერებული ვალერ ჭანტურიას. ძალიან დიდი დამსახურება, მათ შორის თავისებურად როგორც ბატონი ვახტანგის ვაჟიშვილს მიუძღვის ამაშეს დიდი წვლილი. გარდა ამისა, სკოლის დირექტორს აქ ითქვა, სკოლის დირექტორსაც იძულებული გახადეს გუბერნატორი ჩამოეყანათ აქ და მას ენახა ეს სკოლა, რომ მას რეაბილიტაცია ჩატარებოდა თუ სხვა საკითხი დამდგარიყო ის წესრიგში. როდესაც მოვიდა ყოფილი გუბერნატორი ნოტერელია, მან დაათვალიერა ეს შენობა და ბევრი რაღაცის გათვალისწინებით დაგაკვირდა, რომ ახალი სკოლა ეშენებინა. მე უფრო მეტიც ვიცი და სიღრმეში არ ჩავიჭრები, რომ ეს სკოლა ჩვენი რეგიონის სხვა რაიონში იყო გათვალისწინებული, მაგრამ ისე გადაწყდა და ამაში ცუდი არაფერია. Ჩემო კარგებო, კიდევ ერთხელ გილოცავ. ძალიან მიხარია, რომ ამ გახარებული სახეები, მე მახსოვს ჩემი პირველ კლასში მიყვანის დღე. მე ვსწავლობდი წალენჯიხის პირველ საშუალო სკოლაში, მაშინ ერთადერთი სკოლა იყო, სადაც ჩემთან ერთად სხვები სწავლობდნენ, მაგრამ მახსოვს, როცა დედა მიყვანა, სკოლის დირექტორი გახდა აკაკი შანავა, მათი გამოსვლა იქ, რომელიც ჩემ ცხოვრებაში დასამახსოვრებელია და დღემდე განსაკუთრებულად მახსოვს. ამიტომ მე მინდა ამ პატარებმა, შეიძლება ჩვენ არ ვიქნებით, თქვენ კი იქნებით, მაგრამ მე არ ვიქნებით, აი ეს პატარები
Dacă ulicele sunt de cruță, insiri, s-a zăgat de discurse, ulicele sunt de cruță, aici pe unde ce greva, dai să ne ducă la noi, era Gimoța, Gineverte, Gumoța, când era Ionisa de Calachis, când am atandaris, o să hliovas, pedagogiul colectiv, s-a hliovat pedagogiul colectiv, când e Aftilevi, când e Perti, s-a hliovat Filip Profil. Sofel Mazandaras, dini istoriuri țarsuri aks. Nagram, meșe mizriat, hevandeli dre, istoriul at ceartua. Giloțat am ghidu pe din Ierebas. Și mă gama să giloțat, mă gobrevo, tu imi ani și mă gama rom, da gvidga, ai dres gamu idara. Hitos, tven siharus, tven siharus, bunebat și eu. Am scolași, mravali sahalovani adamnia nebidaptia nebuhani. Ak umușaviat hvatul nosil pedagogeps, canatlebis dardis țarcine vladamianeps. Albat mati surebi zecidan gadmo pureben, da siharulit glocaven, da locaven. Am didebu monapovars, romelic, moipova, tveda Mazandaris, temma, cnobili adamianebis, hirseuli adamianebis, caris kmevit, kalbaton, nona mebonias, lira hurtskaias, kanatrebis sistemas, goga gulurdavas, mocerelias, sherevlobis saministros, kanatrebis saministros, avelas, მინდა დიდი მადლობა გადავხატო. Და ის სკოლა, რომელიც დღეს ასე ამაყად, ასეთ ფორმაში გამოიყურება, ამაში დიდი წვლილი მიუძღვის ვახტანგ კვარაცხელიას ვაჟიშვილს, მამუკა კვარაცხელიას. ლომის წვლილი მიუძღვის აც გარდაცვლილ მისი სული ნათელში ყოფილიყოს, Valeri Ciandurias. Ce-mo zvirtaso megobrebo? Ce-no momavli staubo? Minda bedniere biipot. Minda tkven am skolashi ise tsarvartot. Tkveni sastavlo gegmebi, rom tsalian gaakharot tkveni mshoblebi, shors gaidanot Țal Mazandaris, credem Mazandaris, dar țal în cifri sahel. Ac mravali iseti, adamiane bidapti anebulan, romelic stres Europa și sahel țivul mohoațe ebiaria. Chide de arte, mindea mochilo ce-o trevan de nidhe, es meamas ce-mi stavs, care hăluva și ea ce-am umatul. Mircem de ani suprebas, dar istoriul tres, cred ce-am turiti. Mochet bine bitcabelas, Mogi si parule bit kvelas, da minda mogi locot. Es istoriuli dhe am temshi kveda Mazandaraši, minda čems kolegeps usurvo didikni sitocvle, usurvo čamteluba, da zola momavari to obisak ti sakneš. Kven, kveni si kvamdatvat, momavni staoba, kveni imediat, Ჩვენ სოფელს, რაიონს, სრულიად საქართველოს. სულ გამოჩივი იყავით, უფალი იყოს თქვენი მფარველი. მოგესალმებით მოსწავლეები, მოგესალმებით მშობლებო.
მოწვეულო სტუმრებო, განსაკუთრებით მიესალმები პირველ კლასელებს, მათთვის არის ეს არაჩვეულებრივი დღე, პირველად შემოდგეს ამ ახალ შენობაში, ფეხი მათთვის არაჩვეულებრივი დღე. Მე ვცხოვრობ ამ უბანში, მეგობრებო, მყავს ორი შვილი, ვარ მასწავლებელი და ვარ მშობელი ამავე დროს. Ეს არის უბნის ახალი სიცოცხლე, თემის ახალი სიცოცხლე და განსაკუთრებით ვიხარია ყველას. Ამ უბნის ნატურის ახდენაა ეს ყველაფერი. Სათქმელი უკვე ითქვა, დიდხანს რომ არ გამიგრძელდეს სიტყვა, მინდა მოგიმოცოთ კიდევ ერთხელ ახალი სასწავლო წელი. Ყოველი დღე აქ გატარებული იყოს წინსვლის წარმატების საწინდარი. Scolas ca suamravi, carma de puli mosavle, masavle vili, rat tama mad mazle, si mi se așoare pas, rocșve, cveca nas gabuzrdi, rins, rinseul, carma de puli mamuni șuveți. Șuveni, cveca nis prioriteti, cganat le puli, motivi le puli, taube bi s-ar zrda. Ertat pela per șerțile, ghiloțat, ghideve. Სამღვდელო პროცესი და დღეს პირველად წალენჯიხის მეოთხე საჯარო სკოლა ბაღთან ყარაცხელიას სახელობის იწყებს ორ მაგაცას ხარულ მდგომარეობაში სწავლას. ეს არის ახალი გარემო პირველ რიგში ახალ სკოლაში და შემდგომ უკვე პოსტპანდემიურ პერიოდში უკვე ჩვენთვის ნაცნობ ბერხებთან მოგიწევთ ახალგაზრდას სწავლის გაგრძელება. გილოცავთ, ყველას გისურვებთ სიკეთესა და ნათელ მომავალს, რამე თუ თქვენია ეს მომავალი, გაივლისწყლები და იმ მდგომარეობას, რასაც ჩვენ დღევანდელ ეპოქაში სახელმწიფოს გაზღვა ჰქვია და ასე შეძლოთ, თქვენ უნდა გააგრძელოთ ეს. დღეს ვიმყოფები წალენჯიხის მეოთხე საჯარო სკოლაში ვახტანგ ყარაცხელიას სახელობის, რომელიც მიმდინარე წლის 4 ოქტომბერს გაიხსნა და პირველად დაიწყო სამღვდელო საჯარო დაწესებულებაში სკოლაში სწავლების პროცესი, რომელიც ახალგარემოში ასრულიათ. აშენდა დაახლოებით, მშენებლობა დაიწყო დაახლოებით წელიწად ნახევრის უკან და მისი ღირებულება 2.5 მილიონ ლარამდე იყო, რომელიც სრულიად შევიდა წელს ექსპლუატაციაში. Მე მინდა მიულოცო პირველ რიგში ბავშვებს, მოსწავლეებს, რომლებმაც ამ ახალ სკოლაში შეაბიჯეს პირველად წელს ფეხი. მინდა მიულოცო სკოლის პედაგოგებს, რომლებმაც ბევრი შრომის და ბევრი, ასე რომ ვთქვა, ჯაფის შემდგომ შეძლეს და მათ მიიღეს ის ანატრელი სკოლა, რომელსაც ათწლეულების განმავლობაში ელოდნენ და მინდა უსურვო თითოეულ მათგანს სიკეთე, კეთილდღეობა და უფრო მეტი და უფრო ღირსეული, უფრო ბევრი ახალი თაობის აღზრდაში მიეღოთ მათ მონაწილეობა. ულოცავ მშობლებს და მთლიანად მუნიციპალიტეტს კიდევ ერთხელ ულოცავ ამ მდგომარეობას, სადაც ახალი სკოლის მშენებლობა ქვია, რომელიც ახალი მომავლის, ნათელი მომავლის მშენებლობას უწყობს ხელს. დიდი მადლობა. აი უკვე დიდი ვარ, მე სკოლაში მივდივარ, ჩავალაგე წიგნები და თითქოს უყვამ შვიდი.
Gai care din matur. Arcați-vă de vedere.